მოგესალმებით, დღეს ჩვენ თამაშობთ Brawl რაც გადავაკეთე Brawl Stars ფინფაქი რაც აღიღეს Brawl Stars ვახსენებ მოკლედ და ვითამაშებთ Among Us და იმედია მოგიწონებათ და ლაიქებთ და კომენტარით და subscribe-ით და ჩართებათ და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო აგრძელებთ ორი იმპოსტერზე მაგ დაკნებული შემთხვევით დავაყენე სამი პოსტერზე კარგი იქნება, მაგრამ ორზეც არა უშავს. ორზეც არ არის ცუდი, ორზეც კაკრას ის არის და რა ხდება. და ისე განახლეს მგონი. არ ვიცი. რა ხდება. Ready არისო, რატო ready არისო და იქ ready მე ვარ. What? შეიძლება არასწორად დავწერე და ასე ვშოთ, იმიტომ რომ ეგრე არ მოსულა. მე არ ვარ იმპოსტერი. მე რო ყოფილიყავ ვიტყოდი მე ვარ იმპოსტერი. I am imposter. ნუბებო. თქვენ ნუბებო, აი მაგიტომ მომცეს მე. ნუბები. მაგრამ ნუბები არიან. შემიძლია ახლა Brawl Stars გადავჭდე. მოკლედ ახლა რა გითხრათ, სანამ ვიდეოებს ვდებდით, ძალიან დიდხანი არ დამიდია ვიდეოები, რამდენიმე კვირა შეიძლება თვეც იყოს და ჩავაც ბაკასვა დავიგდო, რა ჩავსული რა იყო, ახლა წასულია. დავიგდო ლეონი, გიფიცებით ლეონი დავიგდო. ამ ხელით შემდეგ თუ კიდეც გადავალ და განახეთ, აი და ლეონზე მომივიდა ფინფაქშიო. და იქიც მაგარი ფინი, აი კარლის, ლეონის და ბულის ფინი. ბულის იყო ტირილის ფინი, აი ლაიქი რო აქვს, კარლის იყო ლაიქი რო აქვს, ანუ ლაიქ რო გვიჩვენებს ლაიქი და ლაიქითო, ანუ ეგეთი იყო და კარლის და ლეონის იყო გაბრაზებული, რაც მინდოდა, მაგრამ მე ანუ გულებიანი და ტირილის ფინიც მომწონს, სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ უფრო მისჩემია კი არა და გულებიანი, იმიტომ რომ გული რო ახატია ძალიან მომწონს. აი დათო Brawl Stars-ის გადამედო მგონი მე, იმიტომ რომ მასაც გულებიანი ფინი მოსწონს და ტარას გულებიანი ფინი ამოვიდა, ისეთი ბედი აქვს, თან ანუ მოკლედ ძალიან მაგარი ბედი აქვს ჩემი აზრით, იმიტომ რომ ძალიან ცოტა შანსზე ამოვიდა Spike და ნანიც ამოვიდა და ეგ რო თან 55-5-დან და ეხა ეგ რო იყოს უიღბლობა, მე არ გამიგია. ოპა. სამი პოსტერზე ჩამორთავს, პროსტა წინაზე ძალიან ცოტა ვიყავით და ტასკები სად მაქვს, მაღლა მაქვს. ეგ ტასკი. What? კაი ბიჭო, რა მალე სრულდება ისა რა? ყველა ასრულებს იმინა, ყველა მოკლედ, ანუ კიდე მია Brawl Stars-თან რჩევები. ანუ ძალიან ბევრი რჩევა არა, მაგრამ ანუ როგორ კი ვიცი როგორ უნდა გავაკეთო ჩემი მაპი, მაგრამ არ კეთდება და სუცარიელში შევდივარ ხოლმე ჩემი. რომ ვაკეთებ, რას უნდა დავაწვე? დამიწერეთ კომენტარებში. ანუ იმიტომ რომ საერთოდ არაა და შემიძლია კიდე ანუ კარტებით თამაში, გეცოდინებათ Brawl Stars-ის კარტები, რომელიც მაქვს 33 ცალი. აი ახლა და მალე შემემატება 15 ცალი. და იმას რამდენიმე დღის განმავლობაში შევინახავ, გადავიღებ მაგაზე vlogs. და რა ვიცი, იმედია კარგი იქნება, იმიტომ რომ კორკოტამაც გავაკეთა და კორკოტა ცოტა ცნობილია და თან ერთმა ბიჭმა გავაკეთა Brawl Stars, ანუ gaming რაღაცა, თუ არ ვცდები, რაღაც ეწერა სახელი, gaming-ით მთავრდებოდა Brawl Stars gaming-ი მგონი, როგორც მე მახსოვს კარგად, თუ არ მახსოვს, შემისწორე ის ბიჭი თუ ამ ვიდეოს უყურებს, უეჭველი ნერვები მოეშლება. Brawl Stars gaming-ი როგორც კარგად მახსოვს. და მაგანაც გავაკეთა და ძალიან მომეწონა, ანუ კიდე ერთმა ადამიანმა, ერთმა YouTuber-მა გავაკეთა თავის მეგობართან ერთად და
Იცი, კარგი იყო მომეწონა, ძალიან ცუდი არ იყო, მაგალითად ანუ მეგობარი ყავდა და 4-ს იგი იუთუბერი ხსნიდა, 4-ს მეგობარი ხსნიდა ეგრე და რა ვიცი და იმედია მოიქნება და შეიძლება 11 დღეში მაქვს დაბადების დღე, მოკლედ და შეიძლება კარტებიც ვიშოვო. 15 კარტი შეიძლება ვიშოვო. ძალიან ასწორებს თუ როცა 15 კარტი მიმატება. თავიდან შექმნი, იმიტომ რომ ძალიან ისაა. ანუ მოკლედ იმ პონჩი რომ ხო ლარა თუ ყიდულობ და ალბათ გეცოდინებათ რომ 20 თეთრად 3 ცალი მოგივა და თან ერთად და ასწორებს და თან და გათვალიერებინებთ რა მყავს ეგენი ანუ ეხა ეს რაც მაქვს 33 არ ვაფშე არ მეყიდია მე და ჩემს ვაკაცებმა ვითამაშეთ ზოგი მაჩუქეს ანუ ვითამაშეთ მე მაგის მამაც მაჩუქა ბევრი რა მის თერფი და ეგეთებს სპაიკი მაჩუქა ერთი ლეგენდარი მარტო და მე ვაგზელეთ ანუ ბევრი ვითამაშეთ რა ბოლო რომ მიდიოდა უკვე მაგ დროს იმენა ბევრი მოუგე და კიდე დაჟე ერთი კარტი გავამართვა იმათ ანუ დაიკარგათ მქონდათ დაკარგული 2 კარტი ისინი მე ვიპოვე მე დავიტოვე ჩემ ძმაკაცის მამა მე და ანუ თავისი იყო და მე მომცას ორივე და ჩემ ძმაკაცმა კიდე ანუ რაღაცაზე ვითამაშე ციტაკაზე ვითამაშე ამდენსაც ჩავკვეჩი იმდენ კარს მოწენდა და მაგაში მოუგე 5 კარტი 5 ან 4 კარტი ზუსტად და მე კიდე იმან წამართვა 5 კი არა და 3-4 კარტი მინიმუმ წამართვა რა და ძალიან მაგარი იყო იმენა და მწარე იყო ძალიან ციცაკა ვაიმე რა მაგრამ მეწოდა აი ყველაფერი მეწოდა ანუ წითელი არ იყო რა თქმა უნდა მაგრამ რა ვიცი ანუ თან რავი ძალიან მწარე იყო იმენა აი ვერ ვჭამდით იმენა ტირილი არ ვიცი ტიროდით იმენა მართლა გეუბნებით აუ ჩემი მაგრამ ანუ ეგრევე ერთი ის რა ქვია ჩაკმეჩი შეჭამეოდა 5-10 კარტს ან 5 კარტს მოგცემოდა არ მინდა მეთქი მატყუებერთა და ანუ არ მომცემეთქი და ანუ ვიცოდი რომ მატყუებდა და მე ის რა ქვია თავის მართლა ჩაიდო ფიში გადაყლაპა ანუ კი არ გადაყლაპა ჩაოლობრივად ერთი კმეჩით შეჭამა რა და გავგიჟდით როგორ შეჭამაო და ვაფშე არც დაჩხანულა არც არაფერი აი ძალიან მწარეაო ეგის არ უთქვამს ვაფშე მწარეც არ უთქვამს რა ვიცი ამ ლაპარაკში იმდენი ხანი გავიდა რომ რა ვიცი გონი ლაპარაკი ის უფრო გვაქვს ვიდრე ემოგას ის კი არა და ტირილის აუ რა ებს ლაპარაკობ კიდე მიჭედავს თან მალე დაიწყოს ახლა 2 წუთი დამელოდეთ მოკლედ ბროუსტარსიდან ვაგრძელებთ რადგან ძალიან გაჭიდა ერთი ორჯერ გადავტვირთე ტელეფონი ტიკიც ავიღე მოკლედ აქ დავდებ იმას და ლეონი და დაჟე შეხედეთ პროსტა უყურეთ ამას ლეონის ფინი გაბრაზების ფინი კაი და კიდე ხა აი ეს ძალიან მომეწონა აი ეს ტირილის ფინი მომწონს მე ჩემი აზრით ძალიან მაგარი არის რა ვთქვათ და ეს ფინი ანუ სმაილია რა იგივე ფინებია ტიკი გავხსენი სულ რაღაც 1 საათის წინ და არ თამაშობ დამეზარა თამაში და რა ვიცი მოდი ახლა ვითამაშოთ ლეონით Leon შენ მაგარი ხარ იმენა ანუ პატარა რო არის და გიგო ანუ ანიმეების ცქერა მოსწონს და რაღაცაო ეგეთი ხო გიგონებათ მოკლედ რა იმიტომ რომ ანუ სურიკელებს ისრის ქრება და ანიმეში ნარუტოშიც ეგრე არის ანუ სურიკელებსაც ისრის მაგრამ ხანდახან არ ქრება ნარუტო მაგრამ ხო ხეთრა
კაი, ლეონის გაჯეტიც მექნება მერე მალე. იმიტომ რომ ის არის 7-ზე გადამყავს, ეხა ქოინები რომ მქონდა 7-ზე გადავიყვან და ხო აზე ხართ რა. ანუ თან 500 მივეცი. და რო არ გადავიყვანო იმენა ლეონი გადაობა. ანუ თან ორი გაჯეტი მაქვს შელისები ეგენი თან სულ ვიყიდი რო არ მეყიდა ეხა იმენა გადავიყვანდი ფაუერებზე ადვილად ძალიან თან. ანუ ეხლა აუ ეს უნდა მოვკლათ. თან იმიტომ გვიშლი და ხელს ესეც გვიშლის. ოპა მოვკვდი. აუ იმენა პირველად გავედი. ანუ ძალიან ძნელი არის ჩემთვის თამაში. როცა 20 რანგზე გყავს. ანუ აღარც მახსოვს 20 რანგიანებით თამაში, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, რომ სულ თამაშობდი 16-იან 17-იანებით, ოღონდ ამ აკაუნტზე და ის აკაუნტი იმდენი ხანი აღარ მაქვს, რომ ეს ძველი აკაუნტი რა კაი იყო ხოლმე, ძველი აკაუნტი რომ მქონდა ხოლმე. პროსტა ლეონი დავაგდე, დამიგდო ჩემო ძმაკაცმა. ანუ იმენა ყველაფერს მიგდებს ჩემი ძმაკაცი ამ ბოლო დროს, მაგრამ პირველი მისი ბროლერი მაგან დამიგდო, მეორე ლეგენდარი მაგან დამიგდო. კიდე ეპიკი დამიგდო. მოვუგე რა მოვყალი. პატარა ბავშვი თქვი მოვუგე მეთქი. კაი. მოდი გავქრები და შუაში ჩავალ და იმედია ვინმე იქნება. ვინმე კი არა? ბიჭო, რამდენია? კაი. დაში იქით 2 energy drink-ი. კაი, აღარ მინდა energy drink-ებისკენ წავალ. ეს შელი დატკბეს თავისი power cube-ებით. Imposters. Haha, let's go. ძალიან ასწორებს power cube-ები. ანუ power cube-ები რო არ გაქვს და energy drink-ი რო გაქვს რა. ოპა. ანუ ერთხელ ნანი იყო 6 power cube-იანი. მე კიდე ვიყავი 9 power cube-იანი 8-bit და დაჟე ის რა ქვია energy drink-ი და მომკლა. არა, მეც მოვყალი, მაგრამ იმან უფრო მომკლა. ანუ პირველი იმან მომკლა, მე შემთხვევით გავიშროლე ერთი ცალი და ხო აზე ხართ რა. მოვყალია. ოპა. აი ძალიან გამიკვირს რომ მეთქი როგორ მაჯობა. სადაურად მაჯობა. კაი. ცოტა ნუბობა გამოგვივიდა ეპიზოდი, მაგრამ ანუ აქ არის ჩვენი გიო, ვიცე-პრეზიდენტია და ბრაუსტარი აწერია ვიღაცას და ეგ არის გიო თქვენ არიცით, მაგრამ გიომ დააგდო სპრაუტი მაგას რა ინაღლება 4 მისი ყავს და ხო ახთ რა. იმენა იმით თამაში მომეატრა ბიბით. და იმენა ერთხელ მორტისით აი რა პრიკოლი ჩავატარეთ თქვენაზე არა ხართ ვაიმე ცუდად გავხდი მის ცუდად ვიყავი ანუ მოკლედ ანუ მაპმეიკერი ვერ შევქმენი ვერც ერთი ცარიელებია მაქვს სულ არა და რა კაი ანუ ლაბირინთის პონტი შევქმენი ლაბირინთის პონტი შევქმენი და ეკეთები შევქმენი ძალიან ასწორებდა და თები კარგი ის ლაბირინთები არა და რა მაგრამ მინდოდა რომ ის მექნა რა ქვია ანუ მე თამაშე ჩემი ძმაკაცთან გიოსთან ერთად გუშინ ერენდრიმ გასტრიმა ბრაულ თოლკთან დაკავშირებით და გამოდის ახალი ბროულერი ახალი მაგარი სკინები აუ არ ვიცი რა ძალიან ასწორებს უკვე ანუ აი არ მომბეზრდება არასდროს გინდა 80 წლის ვიყო მაინც არ მომბეზრდება უკვე ბრაულ სტარსი ისეთი ის გახდა თამაში მაგრამ ანუ თუ მომბეზრდა იმიტომ მომბეზრდება რომ ძალიან მაგარი თამაში გამოვა ბევრად მაგარი ბრაულ სტარსზე მაგრამ მე მაინც ბრაულ სტარსი მერჩენია ბრაულ სტარსი არის ანუ კარგი ანუ ესე ვთქვათ რომ რა ვიცი მაგარი ისაა რა
აი ტექნიკა, ყველაფერი, ბრაულერი, ვაფშე როგორი ბრაულერებია, იგენიც მაგარია. აი ვინები არიან, ცხოველები არიან, ან თან საგნები, ცოცხლები არიან, ეგეც მაგარი გასაკვირია. აბა საგანი ცოცხლ. როდეს მე ცოცხლობს? კაი და კაი. ძალიან მაგარი, საშინელება, ვაიმე დედა რა საშინელება იმენა. კაი, ერთი თამაში ვიცი, Blinzy Go. მე როს გეცოდინებათ, შემიძლია გადავიდე, მაგრამ არ მინდა ნუბობა გამოვა და შემიძლია კიდე Roblox-იც გადავიღოთ. ტელეფონში არ მინდა. ტელეფონში ვერ ვთამაშობ, ტელეფონში არ გამოდის თამაში. ტელეფონში საშინელებაა და ტელეფონში ვაფშე ვერ ვთამაშობ და მანქანას ვაფშე ვერ ვატარებ და ნუბი ვარ ტელეფონში. აი ჩემს ნუბი ტელეფონში Roblox-ში არ არსებობს, დამწიოდეთ. და კაი, მოკლედ, ეხლა მინდა რომ ისე ავკაჭო ფენი 20 რანგზე უცბად ლამაზად კოხტად და პოკო მინდა რომ ავკაჭო 15-ზე. მე ორი ბრაულერი მყავს 15-ზე და უკვე ერთი ბრაულერი უკვე 20-ზე მყავს. ეგ მიგვირს, რატო არ ვიცი, იმიტომ რომ ლეონია ხოზე ხარ და ორ დღეში ავკაჩი მარტო. ისე დამაწყვიტა ნერვები იმენა. აი ჩემი ძმაკაცი არ მაძლევდა ტელეფონს, ჩემ ტელეფონს არ მაძლევდა, უნდა წაერთმე ჩემი ტელეფონი და თავისი მიეცა იმენა და თავის უფრო მაგარია, იმიტომ რომ მითიკები ყავს, ეპიკები ყველა ყავს. და ორი მითიკია, კალია და 3 ისა და ქოლეთი. იმენა, მაგრამ მინდა რომ ის დავაგდო, რა ქვია, 30 თაიერი გავხდები, დავაგდებ იმას? ლოუს? თუ უბრალოდ 30 თაიერის შემდეგა შანსები და ვაფშე ქრომატიკა. ლუს დაგდების შანსი 30 თაიერის წინ, უკან არაა? ვაუ, ვერ გავიგე მაინც რა. კაი. მოკლედ, ცოტა დებილობა ვიდეო გამოვიდა, იმიტომ რომ უმეტესობა ვილაპარაკე. ტელეფონს ყურადღებასაც არ ვაქცევდი და მოკლედ, ერთი თხოვნობა, უბრალოდ გამოიწერეთ არხი. და დაალაიქეთ ვიდეო. შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. Bye. კაი ხო? კაი. მოკლედ, კარგად, ნახვამდის იმედია დამიდებს ამ ვიდეოს, იმდენი ვიდეო გადავიღე, მაგრამ არ დამიდო ვაფშე ერთ-ერთი და რა ვიცი, იმედია დამიდებს და რა ვიცი, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. Peace.